Sakmis kursi brundeba pirdapir etershi dghis mtavar biznes da ekonomikur siakhlebs me jurnalisti Elena Kokberashvili tsarmogidget. 2023 წლის იანვარ-ივნისში საქართველოდან უცხოეთში რეკორდული მოცულობის 980 მილიონი დოლარის ღირებულების 51000 ავტომობილი გავიდა ექსპორტზე. Ეს მოცულობა წინა წელთან შედარებით 267%-ით მეტი იყო. Რეექსპორტზე გასული მანქანების უდიდესი ნაწილი მეორადია, ხოლო ერთეულის საშუალო ფასი 19000 დოლარი იყო. Ავტოექსპორტის რეკორდული ზრდა რუსეთის სანქციებს უკავშირდება, რადგანაც ცენტრალური აზიის ქვეყნებმა მეორადი მანქანების აქტიურად შეძენა რუსეთის გვერდისავლით დაიწყეს. Ასევე მკვეთრად არის გაზრდილი ავტოექსპორტი მეზობელ სომხეთსა და აზერბაიჯანშიც. Თუკი არსებული ზრდის ტემპი შენარჩუნდება, მაშინ ავტოექსპორტი წელს 1,902 მილიარდ დოლარს მიაღწევს. ექსპორტში ღირებულების მიხედვით ყველაზე მეტი ავტომობილი ყირგიზეთში გავიდა, რამაც 236 მილიონი დოლარი შეადგინა. მეორე ადგილზეა ყაზახეთი 235,7 მილიონი დოლარით, მესამეზე კი აზერბაიჯანია 226 მილიონი დოლარით. Ხუთეულშია სომხეთი და რუსეთი. Სომხეთში გასულ ექსპორტში 184,7 მილიონი დოლარის, რუსეთში კი 42,5 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილების ექსპორტი განხორციელდა. Ავტომობილების შემდეგ საქართველოს ექსპორტში 341 მილიონი დოლარით მეორე ადგილზეა სპილენძის მადნები და კონცენტრატები, რომლის ექსპორტიც წლიურ ჭრილში 36%-ით არის შემცირებული. Სანაცვლოდ კი გაზრდილია ღვინის, სპირტიანი სასმელების, მინერალური წყლებისა და სხვა დასახელებების საქონლის ექსპორტი. Რომ დავკონცენტრირდეთ ღვინის ექსპორტზე, მიმდინარე წლის ექვს თვეში ექსპორტზე 126 მილიონი დოლარის ღვინო გავიდა, წლიურად ზრდა 4%-ია, ამასთან რუსეთზე მთლიანი ექსპორტის თითქმის 65%-ი მოდის. Ამ ბაზარზე 81,8 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო გავყიდეთ. Მეორე ადგილზეა პოლონეთი 6,7 მილიონით, შემდეგ მოდის უკრაინა 6,4 მილიონით, ჩინეთი 6 მილიონით, ყაზახეთი 5,3 მილიონით, ბელარუსი 4,4 მილიონით და ამერიკის შეერთებული შტატები 2,7 მილიონი დოლარის ექსპორტით. Რუსეთის ფედერაციის ხელისუფლება იმპორტირებულ ღვინოზე ბაჟის გაზრდას განიხილავს, რაც ფინანსთა სამინისტროს აზრით ღვინის ადგილობრივ ბაზარზე ფასებს დაასტაბილურებს. გაიზრდება თუ არა ბაჟი, რომელიც დღეს 12,5%-ს შეადგენს, სავარაუდოდ აგვისტოს ბოლომდე გახდება ცნობილი. Როგორ აფასებენ რუსული კომპანიები ამ იდეას და გაუქმდება თუ არა ქართულ ღვინოზე დაწესებული ნულოვანი ბაჟი? Ამ თემის საქმის კურსში საქმიანის აღამოს წამყვანი გიორგი არონია ჩაგვაყენებს. გიორგი, გამარჯობა. Რას ამბობენ რუსეთში იმპორტირებულ ღვინოზე არსებულ ბაჟთან დაკავშირებით? გისმენთ. Ელენე, გამარჯობა. Როგორც რუსეთის ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, იმპორტირებულ ღვინოზე ბაჟის დაწესების იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ღვინის ადგილობრივი მწარმოებლებს ქვეყანაში ეგრეთ წოდებული არამეგობრული ქვეყნებიდან ღვინის იმპორტის აკრძალვის ინიციატივით გამოვიდნენ. ამ იდეას სამინისტრო ამჟამად არ განიხილავს, მაგრამ ბაჟის გაზრდის შესახებ გადაწყვეტილება სავარაუდოდ აგვისტოს ბოლომდე გასაჯაროვდება. იმპორტირებულ ღვინოზე ბაჟის გაზრდას ეწინააღმდეგებიან ღვინის იმპორტიორი კომპანიები, რომლებმაც ამ თემაზე რუსეთის ხელისუფლებასაც მიმართეს. რუსული გამოცემა კომერსანტის ინფორმაციით, ბაჟის ზრდას რუსეთის ხელისუფლება გასულ წელს შექმნილ ვითარებას უკავშირებს, როცა რუსული რუბლის მყარი გაცვლითი კურსის გამო ბაზარზე ღვინის ჭარბი მიწოდება გაჩნდა. იმპორტიორებთან ერთად საიმპორტო ბაჟის გაზრდა არ სურს ალკოჰოლის დისტრიბუტორებსაც, რომელთა აზრით ეს გადაწყვეტილება ადგილობრივ ღვინოს გააძვირებს. საბჭოთა ამისა დისტრიბუტორები ქართულ ღვინოზე არსებული ნულოვანი ბაჟის პოლიტიკის შეცვლას ითხოვენ. როგორც კომპანიების ხელისუფლებისადმი გაგზავნილ მიმართულებაში კითხულობ, ნულოვანი ბაჟის გამო რუსეთში ღვინის მთავარი იმპორტიორი სწორედ საქართველო გახდა, ხოლო ქართული ღვინო რუსული ღვინის მთავარ კონკურენტად ითვლება. დისტრიბუტორები ამბობენ, რომ თუ ქართული ღვინის საიმპორტო ბაჟი 12,9%-მდე გაიზრდება ბაზარით და რეგულირდება. რუსულ გამოცემას მხოლოდ 5 თვის სტატისტიკური მონაცემები აქვს. 2023 წლის იანვარ-მაისში რუსეთში ღვინის იმპორტი 44%-ით გაიზარდა, ხოლო წილობრივად იმპორტში ყველაზე დიდი წილი, კერძოდ 19,1%, სწორედ საქართველომ დაიკავა. საქართველოსთან ერთად რუსეთში დიდი მოცულობით ღვინო იტალიიდან, ესპანეთიდან, საფრანგეთიდან და პორტუგალიიდან შედის. საქართველოდან რუსეთში ცქრიალა ღვინო შედის, მაგრამ ამხრივ ლიდერი მაინც იტალიაა. როგორც რუსეთის მევენახეებისა და მეღვინეების ასოციაციაში ვარაუდობენ, სხვადასხვა ჯიშის ღვინის ფასი იმპორტირებულ ღვინოს საშუალოდ 10%-ით გააძვირებს, რადგან საბაჟო გადასახადზე ღვინის ფასი 7-დან 13%-მდე მოდის. ორგანიზაციის შეფასებით, ფასების 10%-იანი ზრდა ქვეყანაში ღვინის იმპორტს არ შეაფერხებს და ბაზარზე დეფიციტი არ შეიქმნება. წელს რუსეთში ყურძნის უხმო სავალს ელოდებიან და როგორც ყურძნის რაოდენობის
მოხდის, ასევე მისგან დამზადებული ღვინის კუთხით. Ამგვარად, როგორც მევენახეებისა და მეღვინეების ასოციაციაში ამბობენ, თუ საჭირო გახდა ბიუჯეტურ და საშუალო სეგმენტში იმპორტირებულ ღვინოს ადგილობრივი მწარმოებლები ჩაანაცვლებენ. Რუსეთის ბაზარი მთავარ საექსპორტო მიმართულებად რჩება ქართველი მეღვინეებისთვისაც. 2023 წლის პირველ ნახევარში საქართველოდან ექსპორტზე ჯამში 126 მილიონი დოლარის ღვინო გავიდა, რომლის თითქმის 65%, ანუ 81 მილიონი დოლარი სწორედ რუსეთზე მოდის. მიმდინარე წლის პირველ ნახევარში რუსეთში 26%-ით მეტი ღვინო გავიდა ვიდრე შარშან, ხოლო 2021 წელთან შედარებით ამავე პერიოდში ზრდა 20%-ს შეადგენს. საერთო ჯამში შარშან რუსეთში თითქმის 161 მილიონი დოლარის ღირებულების ქართული ღვინო გავიდა. Მადლობა გიორგი, საინტერესო მიმოხილვისთვის. Რა რისკის შემცველია ერთ ბაზარზე დამოკიდებულება და რა მნიშვნელობა აქვს საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირებას? Ამაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. კომპანია რთველისის დამფუძნებელი თორნიკე ჭიგაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით ბატონ თორნიკე, გესმით თუ არა ჩვენი ხმა? Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონ თორნიკე, სწორედ ამ თემით მინდა რომ დავიწყო საუბარი, რაზეც რამდენიმე წუთის წინ ჩემი კოლეგა საუბრობდა და მედიაში ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რუსეთი განიხილავს ქართულ ღვინოზე საექსპორტო, ასე ვთქვათ, ბაჟის დაწესებას. დღეს ვიცით, რომ ქართული ღვინო რუსულ ბაზარზე ხვდება ნულოვანი დაბეგვრით. პირველ რიგში მინდა კითხოთ, ჩვენთვის ცნობილია, რომ თქვენი კომპანიის საექსპორტო ბაზრების გეოგრაფიაში არ შედის რუსული ბაზარი და ნაკლებად ხებათ ამ ტიპის გადაწყვეტილება, თუმცა მინდა რომ შეაფასოთ იმ კომპანიებისთვის რამდენად იქნება ეს, ასე ვთქვათ, ხელშესახები გადაწყვეტილება, რომლებიც გადიან რუსულ ბაზარზე ექსპორტს გულისხმობ. ამაზე მოწმობს უახლესი სტატისტიკაც, დაახლოებით 65% ექსპორტისა ჩვენი მოდის სწორედ რუსულ ბაზარზე. პირველ რიგში მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პრინციპში ამის შესახებ სიმართლე რომ გითხრათ, ინფორმირებული არ ვარ. Ესე რომ ვთქვათ, რა რეგულაციებზეა საუბარი, მაგრამ საქართველოს ხა დღესდღეობით რუსეთის ბაზარი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აქტიურად არ ოპერირებთ. ზოგადად ბაჟის დაწესება, პრინციპში მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს არ შეუშლის ხელს, მიუხედავად თუ მოხდა ამგვარი რეგულაცია, რაც ხა ზოგადად პროგნოზირება რთულია იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს, რაც ტელევიზიაში ჟღერდება. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ არ უნდა შეუშალოს ხელი, იმიტომ რომ თუ ქართულ ღვინოზე დაწესდა ბაჟი, დაწესდება სხვა ქვეყნის ღვინოებზე, იმიტომ რომ როგორც იცით, რუსეთში ასევე სხვა ქვეყნის ღვინოებზე, მათ შორის ევროპულ ღვინოებზე ბაჟი არ არის და სხვათა შორის ევროპული ღვინოების იმპორტიც რუსეთში ქართული მსგავსად წელს გაზრდილია. ამიტომ მხოლოდ ქართული ღვინო არ არის გამონაკლისი რუსეთის ბაზარზე, რომ ზარდად არის წარმოდგენილი და თუ რა უკუ შედეგები შეიძლება ამას მოყვეს, მე მიჭირს ამის მონიტორინგი ამჯერად, იქიდან გამომდინარე, რომ ბაზარს პროდუქცია როცა ესაჭიროება პლუს მინუს გარკვეული პროცენტით, მისი გაძვირება იმ ბაზარზე ფიქრობ ნაკლებად რთულ ვერ გამოიწვევს შეფერხებებს ჩემი აზრით. შეიძლება გამოიწვიოს, მაგრამ ალბათ მინიმალური იქნება. კი ბატონო, რადგან რუსულ ბაზარზე საუბრობთ, აი ამ კონტექსტში მინდა კითხოთ, წლების დილემაა ღვინის სექტორისთვის, რომ როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური რისკების გათვალისწინებით ძალიან ბევრი კომპანიის პოლიტიკის ცვლილების შედეგად ისინი უარს ამბობენ რუსულ ბაზარზე, ამ ბაზარზე დამოკიდებულებაზე. მე მინდა კითხოთ, თქვენ რატომ არ კონცენტრირდით კონკრეტულად რუსულ ბაზარზე და როგორ და ასე ვთქვათ, რატომ არის მიმზიდველი რუსული ბაზარი რიგი კომპანიებისთვის? რა არის ამ შემთხვევაში რუსული ბაზრის ხიბლი და თქვენი ხედვაც მაინტერესებს, როგორ არის შესაძლებელი ამ ერთ კონკრეტულ ბაზარზე დამოკიდებულების შემცირება? იცით როგორ არის, ისტორიულად ქართული ღვინო ყველაზე დიდი ნაწილი ყოველთვის იყიდებოდა ჩვენ სამეზობლოში. ხო, არა მნიშვნელობა, ეს იქნება რუსეთი, ეს იქნება ბელარუსია, ეს იქნება ასე შემდეგ ქვეყნები. ხო, და ზოგადად ნებისმიერი ქვეყანა, მათ შორის ევროპულიც, ცდილობს, რომ მის მეზობლად რაც შეიძლება მეტი ღვინო გაყიდოს. რეალურად ქართულმა ბაზარმა დივერსიფიცირება დაიწყო აქტიურად უახლოესი 15 წელია, ხო? ეს არის ძალიან მოკლე პერიოდი იმისთვის, რომ მოხდეს ბაზრის დივერსიფიცირება. აქ არა აქვს მნიშვნელობა ეს რუსეთი იქნება ან თუ სხვა რომელიმე ერთი ქვეყანა, რომელზეც იქნება დამოკიდებული ქართული ღვინო. ზოგადად დამოკიდებულება არ უნდა იყოს არც ერთ ქვეყანაზე და რაც მეტად არის დივერსიფიცირებული ბაზარი,
მითუმეტეს წარმოებაში ეს ბიზნესისთვის უკეთესია და მე ვფიქრობ რომ ეტაპ-ეტაპ გარკვეული დივერსიფიკაციები ხდება, მაგრამ არ არის ეს მარტივი წარმოებლებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ძალიან დიდი ფულადი რესურსების დახარჯვა არის საჭირო იმისთვის, რომ შენ გარკვეულ ახალ ბაზარზე მოიკიდო ფეხი. Ამე არ მეგულება საქართველოში არც ერთი წარმოებელი ყველა დიდი პატივისცემა ჩემგან, იმიტომ რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, როცა აწარმოებენ საქართველოს პროდუქციას, რომ არ ცდილობდეს სხვა ქვეყნებზე ოპერირებას, არ ქონდეს სურვილი. თქვენ თუ გადაავლებთ იმ გამოფენებს, რომლებიც ტარდება, რამდენი ქართული კომპანია ჩართული, როგორ უნდათ რომ ახალი ბაზრები მოიძიონ, მაგრამ ამას სჭირდება დრო და ამას სჭირდება ძალიან ძალიან დიდი ფინანსური რესურსი, რომ მოხდეს ეს დივერსიფიცირება ნაწილობრივი მაინც. კი ბატონო, თორნიკე, თქვენს კომპანიას მეტწილად დივერსიფიცირებული აქვს საექსპორტო ბაზრები, რასაც გავეცანი, ასე ვთქვათ, დაახლოებით 20-მდე ქვეყანაში ახორციელებთ თქვენ ექსპორტს და განსაკუთრებით კონცენტრირებული ხართ როგორც ჩინეთის ბაზარზე, ასე ვთქვათ, კანადაზე და ამერიკის ბაზარზე. ზოგადად ჩინეთის მიმართულება არის ასევე საინტერესო, რამდენად მზარდია მოთხოვნა ქართულ ღვინოზე ამ ბაზარზე, როგორ ასე ვთქვათ, რამდენად იზრდება მოთხოვნა ქართულ ღვინოზე და თქვენი კომპანიის მაგალითზე რომ გვითხრათ, რამდენად დიდია ინტერესი და ამ შემთხვევაში რა არის ქართული ღვინის უპირატესობა ამ ბაზარზე? ზოგადად აზიური ბაზარი ძალიან საინტერესოა, როგორც ჩინული, კორეა, იაპონია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩინეთი ამ აზიურ ბაზრებში, რა თქმა უნდა, არის პირველ ადგილზე იმპორტში, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, არიზდება ისეთი ჩქარი ტემპით, როგორც ჩვენ და სხვა მწარმოებლებს უნდათ, რადგან აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, ვისაც ჩინეთთან შეხება აქვს, ეს ძალიან კარგად იცის, ამას სჭირდება ძალიან ძალიან დიდი ფინანსური რესურსი და დიდი ძალისხმევა, რომ მომხმარებელს ჩვენ იქ გავაცნოთ თავი. ქვეყანაში, სადაც უახლოესი 10 წლეულებია შედის სხვადასხვა ევროპული ღვინოები და მათ შორის ამერიკული პროდუქცია, ჩვენ დავიწყეთ თავის დამკვიდრება დაახლოებით 8-10 წელია. და აქედან გამომდინარე, ის ტემპი არ გვაქვს, რაც საჭიროა, მაგრამ ვფიქრობ წარმოებლების და ღვინის ეროვნული სააგენტოს ჩართულობით ყოველ წელს მეტი და მეტი ნაბიჯები იდგმევა ამ კუთხით. კი ბატონო, თორნიკე, რამდენად გჭირდებათ უფრო მეტი მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან? ახსენეთ, ღვინის ეროვნული სააგენტო წელს 14 მილიონი ლარია გამოყოფილი იმისთვის, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო მარკეტინგული კამპანიები აწარმოოს და დაეხმაროს ქართულ მწარმოებლებს საექსპორტო ბაზრებზე. არის თუ არა საკმარისი ეს რესურსი, თუ არ არის რისი გაკეთებაა საჭირო? მოდით ესე რომ ვთქვათ, რაც მეტი გვერდში დგომა იქნება, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით. უბრალოდ ყველას აქვს თავის შესაძლებლობები, ღვინის ეროვნულ სააგენტოსაც, სახელმწიფოსაც, ეს მათი გადასაწყვეტია. მე ვფიქრობ, რომ ყოველ წელს აქტივობა და მათი გვერდში დგომა იზრდება წლიდან წლამდე, რომ გადავავლოთ დინამიკას თვალი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი მოხარულები ვიქნებით, წარმოებლები, რომ მეტი თანადგომა იყოს და მეტი რესურსები დაიხარჯოს, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ამას ვერ შევძლებთ. ღვინის ეროვნული სააგენტო წარმოადგენს სახელმწიფოს და მათი კუთხიდანაც ძალიან აქტიური ჩართულობაა და ვფიქრობ, რომ ყოველწლიურად ეს გაიზრდება. კიდევ იქიდან გამომდინარე, რომ ბაზარს სჭირდება მეტი დივერსიფიცირება. რაც შეეხება ჩვენ კომპანიას, ჩვენ არ ვართ დიდი, ჩვენ 3 წელია ჩვენი კომპანია ოპერირებს და უბრალოდ ჩვენ დავიწყეთ თავიდანვე იმ ბაზრებით და ჩვენმა წარმადობამ, სადაც მოდი ესე ვქვათ, მიგუწდებოდა ხელი და სწრაფად ნახეთ განვითარების გზა. რა არის საქართველოში კომპანიები, რომლებიც ძალიან დიდ წილად არიან ისტორიულად დამოკიდებული ჩვენ მეზობელ ქვეყნებზე და პრინციპში ჩვენს რომ დაგვეწყო თუნდაც 10 წლის წინ მოღვაწეობა, ჩვენი ისტორიაც ესეთი იქნებოდა, იმიტომ რომ როდესაც გაქვს საწარმო, როდესაც ყავს ხალხი დასაქმებული, როდესაც აწარმოებს პროდუქციას, ის სადღაც უნდა გაყიდო, ხომ? და უნდა ნახო გაყიდვის გზა. ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, რომ მეტი გაიყიდოს ევროპის ბაზარზე და აზიურ ბაზარზე. ყველა მეწარმის ოცნება არის ეს, მაგრამ ამ ოცნებებს ჭირდება ბევრი დრო, ბევრი ფინანსები, რადგან ჩვენ ყველანი ერთდროულად მუშაობთ, იმიტომ რომ აქ ყველა მეწარმე ერთმანეთის საქმეს ვაკეთებთ. აქ ამ წუთში საუბარი იმაზეა, რომ არ ვაცნობთ ჩვენ, თქვა კომპანია რთველისი, მხოლოდ რთველისი საქმეს არაკეთებს ან სხვა X კომპანიები, ხო? აქ ჯერ საუბარი იმაზეა, რომ სოფლიო ბაზარს ვაცნობთ, ზოგადად რა არის ქართული ღვინო.
Ibat nu chiar își xabrivat rogoria cartulii guina tornike. Chiar xirat guesmi sam dargit armat gen lebiscan ram. Acelui rusat chirag guina tigide ba chiar își xabrivat darșe. Sabeba im standards magalitat rogorsat tigit xos eurocapșiris bazari. Dres ra chiar își xis guina ziamot xona da gansak utrebul accents matchorist cu rad omag etebte europaze. Anu magali chiar își xis guina gatile bitxom zviri xirsista es carcalutiat motivația cartulii companie bistrisram. Ședare bit magali standard Ეხა რაც შეეხება რუსეთში რა გადის და სხვა ქვეყნებში რა გადის, ეს იმ ქვეყნების პრეროგატივაა და მყიდველის პრეროგატივაა, რას იყიდის, ხომ? Მე თუ არ მომწონს პროდუქტი, იმას უბრალოდ არ ვყიდულობ. Და ქვეყანაში წარმოება ყველანაირი ხარისხის ღვინო. Რაზეც არის მოთხოვნა, იმას ვაწვით და საქართველოსთან ასევე ჩვენი ღვინის ეროვნული სააგენტო სახელმწიფო საკმაოდ კაცრად აკონტროლებს ხარისხობრივ ნორმებს. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის რო საქართველოსთან ცუდი ანა ესე ვთქვა დაავადებული ღვინის ექსპორტირება ხდება, მცდარი არის, მე პირადად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ძალიან კაცრად კონტროლდება ეს სახელმწიფოსგან და ღვინის ეროვნული სააგენტოსგან, ასევე და ამ კუთხით მე პირადად ნამდვილად ვერ დავეთანხმები მოსაზრებებს. Ნებისმიერი რამე შეიძლება გასჟერდეს, მაგრამ თუ მას არ აქვს საფუძველი, ჩემთვის არის მცდარი. Კი ბატონო, თორნიკე, როგორი მოლოდინები გაქვთ უკვე მიმდინარე რთველის სეზონთან დაკავშირებით, რამდენად ელოდებით კარგ მოსავალს, რამდენად გეგმაში გაქვთ წარმოების გაზრდა და მათ შორის ახალ საექსპორტო ბაზრებზე გასვლა? Კი ბატონო, ჩვენ წელს დაგვემატა ორი საინტერესო ბაზარი ჩვენი კომპანიისთვის, სადაც უახლოეს თვეებში წარმოადგენთ პროდუქციას, ეს არის კორეა და ისრაელი. Da, ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩვენთვის. Შეიძლება ძალიან დიდი არა, მაგრამ საინტერესო ბაზრები და მუდმივად ვმუშაობთ, რომ ახალი პარტნიორები დავიმატოთ სხვადასხვა ქვეყნებში. Რაც შეეხება რთველს, ჯერ ადრეა რთველზე საუბარი, მაგრამ ცოტა ამინდებმა გარკვეული პრობლემები შეუქმნა, მე ვენახებს, მაგრამ ვფიქრობ, გარკვეულწილად ეს დასტაბილდება და საკმარისი რაოდენობის და საკმარი კარგი ხარისხის პროდუქციის მიღებას შევძლებთ ჩვენ ყველანი. Კი ბატონო, თორნიკე, მე წარმატებულ სეზონს გისურვებთ და მე ბაზრების დივერსიფიცირებას ვუსურებ სექტორს. Მადლობა გიხდით ჩართულობისთვის. ყველა სფეროში, არა მხოლოდ მეღვინეობაში. Კი ბატონო, გეთანხმებით. ვემშვიდობები თორნიკე ჭიკაძეს, ის თვალისის დამფუძნებელია, რომელიც საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღის სხვა თემებით განმაგრძობთ ეთერს. ჯანდაცვის სექტორი ახალი რეგულაციისთვის ემზადება. 1 სექტემბრიდან ძალაში შედის რეანიმაციისა და ქირურგიის ახალი სტანდარტი, რომელიც აწესებს შესაბამის პირობებს, მათ შორის რეანიმაციული განყოფილების ინფრასტრუქტურული მოწყობის, აღჭურვილობის, სამედიცინო პერსონალის რაოდენობისა და განათლების ვალდებულების კუთხით. Სტანდარტი განსაზღვრავს, რამდენი კვადრატული მეტრი უნდა იყოს ერთ საწოლზე, როგორ უნდა იყოს განლაგებული და მოწყობილი შენობა. Რეგულაცია ითვალისწინებს პალატებისა და მიმღებების მოცულობების გაზრდას, ასევე ორ საწოლზე რეანიმაციაში 1 ექთანი უნდა იყოს, ანუ 10 საწოლიან რეანიმაციაში 5 ექთანი უნდა მუშაობდეს, რაც კლინიკების წარმომადგენლების თქმით ფიზიკურად არ არსებობს. ჯანდაცვის ასოციაცია ამბობს, რომ თუ რეგულაცია არ გადავადდება, მოსახლეობას შესაძლოა ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა შეექმნას. Ჩვენ განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს დის ქალაქებში და განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს რეგიონებში. ხა რას გულისხმობ? დიდ ქალაქებში, როგორც არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, არ გულისხმობ შედარებით უფრო მცირე ქალაქებს, სამედიცინო დაწესებულები კონცენტრირებულადაა წარმოდგენილი, ანუ არჩევანის შესაძლებლობა არსებობს. Რაც შეეხება რეგიონებს, ხშირად იქ სამედიცინო დაწესებულება მხოლოდ ერთია. Ან შეიძლება ორი იყოს, მაგრამ პროფილის განსხვავებულობის გამო, ნუ ის დაწესებულება, რომელზეც ჩვენ ახლა განსაკუთრებით კრიტიკულ აქცენტებს ვაკეთებ, განსაკუთრებით ეს არის ატიპის მრავალპროფილური არასპეციალიზირებული კლინიკები, ეს კატასტროფულად მძიმე იქნება მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ შეზღუდავს ხელმისაწვდომობას სერვისზე. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია. Მე 17:40-დან 40-მდე გემშვიდობებით დროებით.